ადამიანები რომ უხსოვარი დროიდან მოგზაურობენ, ეს უთხოვარი ფაქტია. მოგზაურთა დასაბინავებელი სახლები საქართველოში უძველესი ხანებიდან არსებობდა. ჟან შარდენის ცნობით თბილისის ქარვასლები, უცხოელთა საცხოვრებელი ადგილები ქვითნაშენი და კარგად მოვლილი იყო. პირველი სასტუმრო თბილისში 1818 წელს გაიხსნა. დროთა განმავლობაში მათი რაოდენობა საგრძნობლად იმატებდა. შტამბეჯი დაიღო ამ სასტუმროების სახელებითა და არქიტექტურაც. თუმცა ცალკე აღნიშნვის ღირსია ლონდონი და გრანდ ოტელი, ყოფილი სასტუმროები, სადაც ისეთი ამბები დატრიალდა, რომ მათ შესახებ არა მხოლოდ თბილისში, არამედ ევროპის არაერთ ქალაქში საუბრობდნენ. სასტუმრო ლონდონს სრულიად განსაკუთრებული ადგილი უკავია თბილისის სასტუმროების ისტორიაში. ეს იყო წლების მანძილზე, ეს იყო ქალაქის საუკეთესო სასტუმრო და ძალიან საინტერესო კვალი დატოვა საერთოდ თბილისის ისტორიაში. შენობა აიგო არქიტექტორ ოტო სიმონსონის პროექტით. Проекти 1872 წლის შემორჩენილი ეს პროექტი. სიმონსონი ცნობილი თბილისელი არქიტექტორი იყო და შენობა ეკუთვნოდა თავიდანვე ზუბალაშვილებს, თავიდან ალექსანდრე ზუბალაშვილს და შემდეგ მიზმას კონსტანტინეს, ამ ცნობილ ქველმოქმედს, რომელმაც ბევრი შენობა ააგო თბილისში თავისი სულის მანძილზე. თავიდანვე სასტუმროსთვის იყო ის გამიზნული 1875 წელს, ანუ შენობის მშენებლობის დამთავრებისთანავე მასში გაიხსნა სასტუმრო, რომელსაც ეწოდა ლონდონი. Უფრო მოიხსენიებდნენ სხვაშორის ფრანგული სახელით ოტელ დე ლონდრს, ასეთ წერია ხშირად სარეკლამო განცხადებებში და რაც განსაკუთრებით საინტერესო, ინგლისელი მოგზაურების კი თავიანთი ინგლისურ ენოვან ნაწერებში ასეთი ფრანგული სახელით მოიხსენიებენ, ნუ ეს გასაგებია მაშინ. ფრანგულ ენაზე განსაკუთრებული მოთხოვნილება. ზუბალაშვილი უშუალოდ მართვაში, თანამედროვე სიტყვით, თუ ვთქვათ, მენეჯმენტში ჩართული არ იყო, მან გადასცა შენობა, იჯარით გადასცა გერმანელ წყვილს, ჰანს და კატარინა რიხტერებს. ქმარი ადრე გარდაიცვალა და წლების მანძილზე კატარინა რიხტერი მარტო უძღვებოდა ამ სასტუმროს. და როგორც ჩანს, ეს განსაკუთრებული უნარები გამოამჟღავნა, იმიტომ რომ მიაღწია იმას, რომ როგორც თქვით, წლების მანძილზე ეს იყო საუკეთესო სასტუმრო თბილისში. აქ, რა თქმა უნდა, მთავარი არა თვითონ შენობის ღირსები იყო, არამედ აი ეს მომსახურების ის ხარისხი, რომელსაც მიაღწია კატარინა რიხტერმა სასტუმროში. ეს იყო ძალიან ესეთ მომგებიანი შერწყმა, ტრადიციული ესეთი ოჯახური ტიპის, ოჯახურ სტუმართმოყვარეობის პრინციპზე აგებული სასტუმროსი და მომსახურების ძალიან მაღალი სტანდარტისა. ლონდონი სწრაფად ითვისებდა სიახლეებს. ეს იყო თბილისის ერთ-ერთი პირველი შენობა, რომელშიც მოეწყო ელექტროგანათება. 1913 წელს სასტუმროს ავტოსადგომიც კი ჰქონდა. მოგზაურები ახსენებენ სასტუმროს სამკითხველოს, რომელშიც შეიძლებოდა ევროპული პრესის გაცნობა. მომსახურე პერსონალი კი 2-3 ენას მაინც ფლობდა. 1913 წლის სარეკლამო განცხადებით სტუმრებთან საუბარი აქ ფრანგულად, გერმანულად და ინგლისურად შეეძლოთ. ლონდონს არაერთი ცნობილი ადამიანი სტუმრობდა, მათ შორის რუსი კომპოზიტორი პიოტრ ჩაიკოვსკი, მარკიზი ჯორჯ კერზონი, შემდგომში ინდოეთის ვიცე-მეფე და ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, ასევე ნორვეგიელი მწერალი კნუთ ჰამსუნი. ამ შენობაში ყოფილ სასტუმრო ლონდონში 1899 წელს თბილისში ყოფნის დროს ცნობილი ნობელიანტი ნორვეგიელი მწერალი კნუთ ჰამსუნი გაჩერდა. მწერალმა საქართველოში მეუღლესთან ერთად იმოგზაურა. ხანმოკლე ვიზიტის მიუხედავად, როგორც აღმოჩნდა, ზოგადად თბილისის და საქართველოს მრავალფეროვნება იმდენად მოხიბლა მწერალი, რომ შემდგომში წერდა: მან მიუტევებელი შეცდომა დაუშვა. მტკვრის წყალი დალია, რაც იმას ნიშნავდა, რომ ვინც ერთხელ მტკვრის წყალს დალევს, იგი მუდმივად კავკასიაზე იფიქრებს. ამ დროისთვის სამსუნი ცნობილი მწერალი იყო. ცოლქმარი რატომღაც ხვისი გვარსახელებითა და საბუთებით მოგზაურობდნენ. ამიტომაც საქართველოში დიდი ზარზეიმით არ დახვედრიან. მოგზაურობის შედეგად ნორვეგიელმა მწერალმა ორი ნაწარმოები, პიესა დედოფალი თამარი და ზღაპრული ქვეყანა შექმნა. სწორედ ზღაპრული ქვეყნიდან ვიგებთ, რომ ჰამსუნი და მისი მეუღლე მაშინდელი თბილისის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ სასტუმროში დაბინავდნენ. კარგი რეპუტაციისა და ელიტარულობის მიუხედავად, ლონდონის როგორც სასტუმროს ისტორია 1914 წელს, პირველი მსოფლიო ომის დაწყებასთან ერთად სრულდება. როდესაც დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, სასტუმროს მფლობელი იყო უკვე კონსტანტინეშვილი პეტრე ზუბალაშვილი. კონსტანტინე გარდაიცვალა და მას დაუტოვა მემკვიდრეობით ეს სასტუმრო და მან სასტუმრო დახურა და შენობა გადასცა სახელმწიფოს როგორც ჰოსპიტალი. არა უბრალოდ გადასცა, არამედ აპარატურა შეიძინა დიდი თანხაც შესწირა, რომ ომში დაჭრილებისთვის აქ მოეწყოთ ეს ჰოსპიტალი. ომის დამთავრების შემდეგ სასტუმრო აღარ აღდგენილა იყო ასე და გასაბჭოების შემდეგ ის ჩამოერთვა ცხადია ზუბალაშვილს, ისე როგორც ყველა შენობა სასტუმროს თბილისში და მასში მოეწყო გლეხთა ცენტრალური სახლი. ამან რამდენიმე აწლეული იმუშავა, შემდეგ მილიციის შენობა იყო საბჭოთა პერიოდში და 60-იან წლებიდან ეს არის საცხოვრებელი სახლი, მრავალ ბინიანი, ბევრი ოჯახი არის შესახლებული.
Londonism zgavsta, sakmaut snobili iqo khidis kuchis pirl nomerchi mdebare sastumro Grand Hoteli. Mas beorad upro sainteresu arkitektura, safasado khandageba da mtqvarze gadakidebuli tbilisuri ayunebi gamoarchevda. Titon shenoba Grand Hotelis bevrad didia, magram sastumro hoteli shenoba regava ekava misi natsili, meore natsilshi iqo satsvorebeli binebi tavidanve, iqo sva sva kompaniebis kantorebi. Es damakhsetebeli imash tbilisi khshirat iqo ase. Sastumro gaixna 1891 წელს და მას ამუშავებდა ჰექტორ დელალანდი. ფრანგი, ეს ხშირია მე-19 საუკუნის თბილისში, ფრანგი ოტელიერები, ოტელიები ითვლებოდნენ საუკეთესოებად და ითვლებოდა, რომ მათ განსაკუთრებით კარგად შეუძლიათ სასტუმროების მენეჯმენტი. Პერიოდულად ხდებოდა მაღალი კლასის სასტუმროების რიცხვი Grand Hotel-ი, ზოგჯერ ჩამოქვეითდებოდა ხოლმე. ლონდონის დონის ის არასოდეს არ ყოფილა, ესე გამორჩეული არასოდეს არ ყოფილა. სასტუმრო იყო 1921 წლამდე. გასაბჭოების შემდეგ ისიც, რა თქმა უნდა, სასტუმროების 85% გასაბჭოების შემდეგ დაიხურა. წარმოიდგინეთ, აქ შემოვიდა წითელი არმია, უამრავი რუს ჯარისკაცი და შემოვიდა ჩეკა. ეს იყო ბოლშევიკური სახელმწიფოს დასაყრდენი ორგანო, საგანგებო შექმნილი იმისთვის, რომ ებრძოლათ რეალური თუ სავარაუდო, თქვა, მოწინააღმდეგეების წინააღმდეგ ბოლშევიკური რეჟიმისა და დიდ პატივში ყავდა ბოლშევიკური მთავრობა ჩეკა, ნაწილი სასტუმროებისა გადასცეს წითელ არმიას, ნაწილი გადასცეს ჩეკას. Grand Hotel-ი გადაეცა წითელ არმიას. Ikshe asakhles titalmi meore. Ძირითადად რიცით ესე ცნობილი გახდა და დღემდე ვთქვათ ყველასთვის ცნობილი არის Grand Hotel-ი IMC-ის კლიენტ ტრაგიკული ისტორიით, რათა მოხდა 1901 წელს, როდესაც ვლადისლავ ემერიკმა მოკლა თავისი ახლობელი ნორვეგიელი მწერალი დაგნი იუელი ამ შენობაში. წელი 26 მაისი ძველი სტილით გაზეთი ტიფლისკი უცხება. გაზეთში შემდეგი სახის ცნობა გამოქვეყნდა: ცირეწლოვანი შვილი გიწევთ უდროოდ გარდაცვლილი დედის გამოსვენებაზე, რომელიც გამართება დღეს 4 საათზე მიხეილის საავადმყოფოდან. დაკრძალავს დღესვე რომაულ კათოლიკურ სასაფლაოზე. უდროოდ გარდაცვლილი იმ ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქალი დაგნი იუელი იყო, რომელიც საყვარელმა სწორედ ამ სასტუმროში ერთ-ერთ ნომერში მოკლა. Dagny Juveli 1867 წელს ოსლოს მახლობლად მდებარე ქალაქ კონსვინგერში დაიბადა. სრულიად ახალგაზრდა მომხიბლველი გოგონა სასწავლებლად ნორვეგიის დედაქალაქში ჩავიდა, ხოლო შემდეგ მუსიკალური განათლების მისაღებად ბერლინში გაემგზავრა. სწორედ აქ გაიცნო მომავალი მეუღლე, პოლონელი მწერალი სტანისლავ პშიბიშევსკიც. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად, დაგნი ბერლინში ცნობილი ნორვეგიელი მხატვრის, ედვარდ მუნკის გამო ჩავიდა. მათი ურთიერთობა ჯერ კიდევ ოსლოს ლიტერატურული წრიდან დაიწყო, ხოლო 1893 წელს დაგნი მუნკის შემოქმედების მთავარ ფიგურად, მის მუზად იქცა. 1893-1895 წლებში შეიქმნა მუნკის ცნობილი ტილო მადონა, რომლისთვისაც დაგნი პოზირებდა. მეორე ნახატში, ეჭვიანობა, მუნკმა წითელ მოსასხამიანი დაგნის ფიგურა ხან ავტორის, ანუ თავისი აღნაგობის მამაკაცთან ერთად დახატა ჩახვეული. ხან შეყვარებული წყვილი ადამ და ევად გამოსახა. წინა ხედზე აღბეჭდილ მამაკაც კი ფშიბიშევსკის ეჭვიანი სახეთუ ნიღაბი ჰქონდა. დაგნი უელი იყო იმ დროის ძალიან პროგრესული ქალი, რასაც ფემინისტებს ეძახიან. იყო ერთ-ერთი პირველი ევროპაში, რომელიც ღიას ეწეოდა პაპიროს და ეს მაშინდელი საზოგადოებისთვის იყო ძალიან დიდი გამოწვევა. დადიოდა მამაკაცის სამოში, ესეც ძალიან დიდი გამოწვევა ყავდა და ყავდა ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი. თან ძალიან განთქმული თაყვანისმცემლები, მაგალითად სტრინდბერგი, მაგალითად მეტერლინგი, მაგალითად ედვარდ მუნკი, რომელმაც ორ ნახატში პოზირებას უწევდა და დახატა კიდეც. იყო ესეთი ისტორია, რაც ედვარდ მუნკს უკავშირდება. როდესაც მისმა ქმარმა გაიგო, რომ მათ სასიყვარულო ურთიერთობა ჰქონდა, ყოველ შემთხვევაში ჭორად ასე დადიოდა, დუელში გამოიწვია ედვარდ მუნკი ეს როლა და დაჭრა ხელში. ხელში დაჭრა სრულიად შეგნებულად, იმიტომ რომ ვეღარ დაეხატა. რა შეეხება ვლადისლავ ემერიკისა და დაგნი იუელის კავშირს და საქართველოში მათ ჩამოსვლას, ვლადისლავ ემერიკმა საკუთარი მეგობარი სტანისლავ ფშიბიშევსკი და მისი ოჯახი თბილისში მიიწვია. თუმცა მას მხოლოდ დაგნი და მისი 6 წლის ვაჟიშვილი, ზენონი ჩამოყვნენ. სტანისლავ ფშიბიშევსკი მაშინ შეყვარებული იყო თავისი მეგობრის, პოეტის გასპროვიჩის ცოლს და დროებით დარჩა პოლონეთში და აპირებდა მერე ჩამოსვლას.
ერთ-ერთი გავრცელებული ვერსიის თანახმად, MDX დაგნი უყვარდა. მოვლენების ასეთი განვითარება კი იდეალური იყო ახალგაზრდა შეყვარებული კაცის სურვილების რეალიზებისათვის. რა მოხდა იმ ივნისის დღეს, არავინ არ იცის. ეს მთელი ისტორია არის ფაქტიურად იმ დროინდელი ეპოქის სიმბოლო, მისი ცხოვრება. Იყვნენ ერთად, მერე შორდებოდნენ, მერე კიდე იყვნენ, აი სულ კრიზისებში იყვნენ. თბილისში ჩამოსვლიდან მე-11 დღეს, ახალი სტილით 5 ივნის, სრულიად უჩვეულო, ბურუსით მოცულ ვითარებაში MDX-მა ჯერ დაგნი მოკლა, შემდეგ კი თავი მოიკლა. თვითმკვლელობამდე მკვლელმა 3 წერილი დატოვა. Პირველ წერილში, რომელიც თავის თბილისელ მეგობარს დაუტოვა გრანდ ოტელში, MDX-ი დაგნის 6 წლის ზენონის მიხედვას და ბავშვის მამასთან დაკავშირებას ითხოვდა. მეორე წერილი დახურულ კონვერტში იდო. კონვერტზე ეწერა, რომ წერილი უნდა გადაეცა ზენონისთვის, როცა 24 წლის გახდებოდა. მესამე წერილი MDX-მა დაგნის მეუღლეს დაუწერა. ძვირფასო სტას, რა უნდა გითხრა? ძალზე ცოტა. მე გავაკეთე ის, რაც შენ უნდა გაგეკეთებინა. მან ყველაფერი იცოდა. მერე დედობამ ძლია. ძალზე უყვარს ზენონი. ამგვარად უნდა გადამედო ყველაფერი და ვკლავ იმ მომენტში, როცა ყველაზე ნაკლებად მოელის, როცა შენ უყვარდი და უყვარხარ. იცოდე, რომ მთელი სიცოცხლის მანძილზე მხოლოდ შენ უყვარდი. სტას, მე მას ვკლავ და ეს უმჯობესია მისთვის. ნეტავ შეგეძლოს არ დამწყებლო. შენი ვლადისლავი, ტიფლისი, 21 მაისი 1901 წელი. ამ წერილის გათვალისწინებით არსებობს ეჭვი, რომ შიბიშევსკი მცოლი ან თანხის სანაცვლოდ დაუთმო MDX-ს, ან უბრალოდ თავიდან მოიცილა. ფაქტი ნამდვილად ესეთი იყო, ეხლა რატომ მოკლა ამ კაცმა, ალბათ ძალიან ტრაგიკული სიყვარულის ისტორია და ძალიან სევდიანად დასრულდა და ტრაგიკულად ეს ყველაფერი. ასე რომ მე დაგნიოს გადასვენებაზე მისმა მეუღლემ უარი თქვა, საერთოდ არ გადაასვენა და ამიტომ ქალაქმა დაასაფლავა იგი, ანუ საკრებულო დღევანდელი გაგები. დაგნი ივალ შიბიშევსკაია 1901 წელს თბილისის რომაულ კათოლიკურ სასაფლაოზე დაკრძალეს. თითქმის საუკუნის შემდეგ, 1999 წლის 20 მაისს, დაგნის ცხედარი კუკიის სასაფლაოზე მდებარე საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში გადმოასვენეს. Და სპორტულობის იდეალური ნაზავი. განცხრომისა და ძლიერების პერფორმანსი. Maserati-ს ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში, Omega Auto ჯგუფი. Maserati Ghibli. დავით აღმაშენებლის ხეივანი 12 კილომეტრი. საუკეთესო კერძის მომზადება ყველა დიასახლისის ოცნებაა, რომელიც ხარისხიანი პროდუქტის საშუალებით იქცევა რეალობად. სწორედ ასეთია ნამდვილი იტალიური მაკარონი ფიამა ვეზუვიანა. თქვენ კერძს გამორჩეულად გემრიელს და ნოყიერს გახდის. ფიამა ვეზუვიანა, იტალიაში დამზადებული არაგენ მოდიფიცირებული მაკარონი. გახადე შენი დილა უფრო თბილი და სასიამოვნო. დააგემოვნე ფლარონისის სხვადასხვა არომატის მატონიზირებელი ინგლისური ჩაი. იგრძენი ცოცხალი მცენარეების სურნელი შენს ფინჯან ჩაიში. გელვე წარმოგიდგენთ ლამატინას ერთჯერადი ყავების მრავალფეროვან არჩევანს. იმისთვის, რომ თქვენი ხანმოკლე შესვენებაც კი უფრო გემრიელი და სასიამოვნო იყოს. გელვე, საუცხო გემო. თქვენი ნაყინი? მოდი მორელისში. გაღვიძე შენში ბავშვობა. კაფე სანაყინე მორელის ჯელატო. სულხან ცინცაძის 8. ღვინო Fruits and Wine. თკბილი. სუბუკი.
მკვეთრად გამოხატული ხილის არომატით. სასიამოვნო და ორიგინალური ნაირსახეობები შაქრის და ალკოჰოლის მცირე შემცველობით. ისიამოვნე და ეზიარეს ხვებთან ერთად თავისუფლების ძვირფასუხებს. ხმელთაშუა ზღვის ნობათი პირდაპირ თქვენს სუფრაზე. დიამერის უმაღლესი ხარისხის კონსერვირებული ზღვის პროდუქტები ესპანეთიდან. გააოცეთ თქვენი ახლობლების სხვადასხვა დელიკატესებით. თინუსი, რვაფეხა, სარდინები, სკალოპები, მიდიები და მოლუსკები მრავალფეროვან, უგემრიელეს მარინადში. დიამერი, თქვენ პიკანტური არჩევანი. დაგღალა ყოველდღიურმა ერთფეროვნებამ. მოიწყე განტვირთვის 5 წუთი დომინოს ყავასთან ერთად. ცხელი შოკოლადი და კაპუჩინო. მათი განსხვავებული, განუმეორებელი გემო თქვენს დღეს უფრო ენერგიულს და პოზიტიურს გახდის. საინტერესოა ისიც, რომ არ მოგვეპოვება ცნობები იმის შესახებ, იცნობდნენ თუ არა ერთმანეთს ორწლიანი ინტერვალით. გვერდიგვერდმდებარე ორ სასტუმროში გაჩერებული ორი ცნობილი ნორვეგიელი, კნუთ ჰამსუნი და დაგნი იუელი. თუმცა ამ თემაზე საკმაოდ საინტერესო ვერსიას გვთავაზობს კინორეჟისორი ლიანა ელიავა. კინორეჟისორი ჰამსუნის რომანზე მისტერიებზე ამახვილებს ყურადღებას. ნაწარმოების ერთ-ერთ მთავარ გმირს დაგნი ქვია. დაგნი ერთი ნახვით უყვარდება მოხედიალე მხატვარს ნაგილს. პერსონაჟ დაგნისაც რეალური დაგნის მსგავსად ნათელი სახე, ღია ფერი სქელითმა და ცისფერი თვალები აქვს. მისტერიების დაგნი დანიშნულია და მხოლოდ 1893 წელს ჰამსუნის მომდენო რომანში ხვდება. რეალური დაგნი სადღაც ამ დროს უნდა გათხოვილიყო. დაგნი იუელის მკვლელობის ამბავი არაერთი ქართული თუ უცხოური მოთხრობის, რომანისა და პიესის საფუძველი გახდა. დაგნი იუელს პირველი ცნობები გამოქვეყნა ჟურნალ ომეგაში, გამოაქვეყნა ბატონმა ანდრე კარბელაშვილმა. მანვე სხვა შორის აღმოაჩინეს მისი საფლავი კუკიის სასაფლაოზე და შემდეგ მისი თაოსნობითაც მოხდა დაგნი იუელის გადასვენება პანთეონში. აი ამ ცნობებმა და მისი ბიოგრაფიამ გამოიწვია ჩემი დაინტერესება. რადიო პიესა დაიწერა, დაიდგა, შემდეგ ეს პიესა წავიდა ჩვენ ბერლინში საერთაშორისო ფესტივალზე ევროპის პრიზი. იქ მოხდა საუკეთესო პიესების ათეულში და დაინტერესდნენ თვითონ პოლონელებიც მერე და მიმიწვიეს პოლონეთში დასაბმელად. და სხვა შორის ძალიან პოპულარულია პოლონეთში დაგნი იუელი, როგორც შიპიშევსკის მეუღლე. დაგნი იუელის მკვლელობიდან რამდენიმე წელიწადში ლონდონი და გრანდ ოტელი კიდევ ერთი კრიმინალური ისტორიის ეპიცენტრად იქცა. ამ მონაკვეთ, სადაც არის ორი ყველაზე მთავარი სასტუმრო, გრანდ ოტელი და ლონდონი, უკავშირდება საინტერესო ამბავი 1905 წლის რევოლუციის პერიპეტიებიდან. ეს არის ზაფხული 1905 წელი, როცა მწიფდება უკვე დიდი აფეთქება, მაგრამ ამ დროს ყველაზე აქტიური არის ესერების, ასე ვთქვათ, ტერორისტული რაზმები. ჩდება ესეთი რაზმი ტერორისტული დათიკო კაჩაურის ხელმძღვანელობით, რომელმაც მიზნად დაისახა თბილისის გენერალ-გუბერნატორის შირინკინის მკვლელობა. ანუ მათ დაგეგმეს შირინკინის მკვლელობა ერთი მიზეზის გამო, რომ ის ამ დროს იქცა საძულველ ფიგურად. ანუ ძალიან აქტიური ორგანიზატორი იყო, როგორც სამხედრო მმართველი თბილისის გუბერნიის, და ებრძოდა დაუნდობლად ყოველგვარ ამ იატაკოშა მოძრაობის გამოვლინებებს. ამიტომ იყო ჩანაფიქრი მისი საშვენებელი მკვლელობის, ანუ ტერორისტული შეტევის. რაზმა გაარკვია, რომ შირინკინი მიდიოდა ყარაიაზის ალებში სანადიროდ, უნდა გაევლო ეს მარშრუტი, სადაც სასტუმრო ლონდონის კუთხეში, როცა ქუჩა გადის უკვე ეგრეთ წოდებულ შალხიძე, იქ უნდა ესროლათ მისთვის ძალიან ძლიერი ხელნაკეთი ბომბი, ეგრეთ წოდებული მაკედონიური ყუმბარა. ამისთვის რაზმა დაიწყო მობილიზება და ასე ვთქვათ, ბუდეთ შეარჩია სასტუმრო გრანდ ოტელის ბოლო სართული, სადაც ინახავდნენ ასაკეთებელ მასალას, სადაც გეგმავდნენ და საიდანაც აკვირდებოდნენ გარემოს. ოღონდ მოხდა ისე, რომ ერთ-ერთი რაზმის წევრი იყო ეგრეთ წოდებული პროვოკატორი, ანუ ჩანერგილი ჯაშუში ვარად პეტროვი, რომელიც ძალიან დიდი მდგომარეობით სარგებლობდა ამ ჯგუფში, იცოდა თავდასხმის შესახებ, იცოდა იარაღის ადინახებოდა და იმ გადამწყვეტ
ერთ მომენტში როცა დაახლოებით რამდენიმე წუთში ჯგუფს უკვე უნდა დაეკავებინა პოზიციები და ესროლა გუმბი შირინკინისთვის მოხდა პირიქით რომ ჟანდარმერია და გაძლიერებული სამხედრო რაზმები შეცვიდნენ სასტუმროში და აპატიმრეს მთელი ეს ჯგუფი ისე რომ მათ ვერ მოასწრეს წინააღმდეგობის გაწევა და როგორც აღნიშნავენ მოგონებებში იმდენად ძლიერი ასაფეთქებელი იყო 7 ყუმბარა ეს მთლიანად დაანგრევდა იმ სასტუმროს და ძალიან დიდ განადგურებას გამოიწვევდა ისინი დააპატიმრეს ეს არის 1905 წლის ივლისი და 1905 წლის ბოლომდე ნოემბერ-დეკემბრამდე ეს ჯგუფი იყო მეტეხის საპროვილეში მოთავსებული და დღემდე მეტეხის ეკლესიის კედელზე არის ამოკაწრული დათიკო კაჩაურის და მთელი ამ ჯგუფის სახელები რომლებიც იქ ისხდნენ გამოძიების ქვეშ იყვნენ როგორც მაშინ ეძახდნენ თუმცა ამ დროს ხდება უკვე ოქტომბრის ეგრეთ წოდებული მანიფესტი რომელსაც მოყვა პოლიტიკურ პარტიმართა გათავისუფლება ოღონდ ეს ჯგუფი არ გაოთავისუფლებიათ და მათ ისარგებლეს აი ამ მოდუნებით რეჟიმის და გააკეთეს ხვრელი მეტეხის ციხის ერთ-ერთი საკმიდან და გაიქცნენ ეს ამბავი უკავშირდება ზუსტად აი ამ ორი ყველაზე ცნობილი სასტუმროს სივრცეს სადაც უნდა ესე დაეჭირათ მარშრუტი გენერალ გუბერნატორის და მოეწყოთ მასზე ტერორისტული თავდასხმა ასეთი იყო ყოფილი სასტუმროების ლონდონისა და გრანდ ოტელის ისტორია, მოვლენები და ამბები, რომლებიც არ უნდა დაგვაუწყდეს. დღეს ორივე შენობა საცხოვრებელ სახლად აქცეული და ძნელად თუ მიხვდება ვინმე რომ ამ სასტუმროებში ძველი თბილისის ისტორიის განსაკუთრებული თავები იწერებოდა. რა ბედიელის ლონდონსა და გრანდ ოტელს, მოყვება თუ არა სარესტავრაციო პროგრამაში და დაიბრუნებს თუ არა პირვანდელ იერსახეს, ამას დრო გვიჩვენებს. ანგელოზები, დემონები და ტიტანები არაერთი თბილისური სახლის საიდუმლოს მალავს. ამ ყველაფრის შესახებ უკვე მომდენო გადაცემაში მოგიყვებით, ასე რომ დაგველოდეთ. გადაცემაში ქალაქიდან ქალაქამდე, შაბათს 8 საათზე.